ვაგრძელებთ ნაწილობრივ სურვილების თემას. სოფო ნიჭიერ ახალგაზრდებს, რომლებსაც ახლა სტუდიაში მასპინძლობთ, ალბათ ბევრი ოცნება აქვთ, მათ შორის წარადგინონ საქართველოს ევროვიზიის საბავშვო კონკურსზე. ჩვენ ათივე სტუმარს ერთი სურვილი აერთიანებთ და ესაა რანინაში გამარჯვება. შაბათს 23 მარტს პირველ არხზე რანინა იწყება. ყველაზე პოპულარული საბავშვო მუსიკალური კონკურსის მეშვიდე სეზონი ბევრ აღმოჩენას გვპირდება. ასე იყო 7 წლის განმავლობაში და სრულად დარწმუნებული ვარ, რომ ასე იქნება წელსაც. მოკლედ ამ მუსიკალური ზეიმის დაწყებამდე ჩვენი სტუმრები ახალი რანინელები არიან. ბავშვებო, მოგესალმებით. ისე მიხარია ჩვენთან ერთად რომ ხართ დღეს და მოხვედით. არ მეც მინდა რომ შემოგიერთეთ მან და ჩემთვის პუფი არისო, რომ თქვენთან და დამზარიხავნი. როგორ ხართ? კარგად ხართ? შემართებით. მე მაქვს ესეთი იდეა, რომ ვითამაშოთ სათითაოდ. მე ვიტყვი ჩემ სახელს და გვარს და ვიტყვი რა ოცნება მაქვს მაგალითად, აი რა არის ჩემი ოცნება და მე სათითაოდ ყველამ თქვათ. კარგი, ოღონდ რანინას გარდა ვის რა ოცნება აქვს? ხო. აი ესე დავიწყოთ. მაგალითად მე ვარ სოფო გორელაშვილი და ჩემი ოცნება არის რომ გემით გადავცურო ამერიკამდე. სამხრეთ ამერიკამდე ეს ოცნება მაქვს ძალიან დიდი ხანია. თამამი ოცნება. კი, კი, კი. ეს დიდი ხანია მაქვს და ალბათ ავიხდენ. როგორ ჩაფკრებული უყურებს ვაჩე. როცა შეიძლება გადაფრინდე, რატო უნდა წავიდე გემით? არა, ის კრუიზი არის. ბოლოს მომიტევს, რაგან უნდა ვიფიქრა ახლა. ბო, ბოლოში შენ, კარგი, მოდი დავიწყოთ შენგან. სახელი, გვარი და შენი ოცნება. მიკროფონი რო ავიღოთ, კი ბატონო. მე ვარ მათემარტიაშვილი, 11 წლის ქალაქ თბილისიდან. და ჩემი ოცნება გავხდე მომღერალი. ან პილოტი, იმიტომ რომ ავიაციაზე ვგიჟდები. აი პილოტი, გადასალე. შესანიშნავია. შესანიშნავია. წავიდა, აბა შემდეგი ვინ იქნება? კოლეგას გადავაწოდოთ. მოგესალმებით, მე ვარ ბარბარე მორგოში 10 წლის და ჩემი ოცნება არის ის, რომ ცეკვის მასწავლებელი ვიყო. ცეკვა უკიდეც ბარბარე, რა მაგარია. ოჩახ ბარბარეს. მოკლედ, ესე იგი, რანიჭიერი ბავშვები ყავს, ყოველს რაღაც საინტერესო ოცნებები აქვს, აბა? მე ვარ მართანოზაძე, 12 წლის და ჩემი ოცნება არის ასევე ძალიან მინდა ვიყო მომღერალი, მუსიკოსი. და ასევე ჩემი ოცნება არის, რომ ვიყო სიმღერის მასწავლებელი, პედაგოგი. ასევე ექიმობაც ძალიან მაინტერესებს. ძალიან საინტერესოა. აბა, შემდეგი ვინ იქნება? როგორ გულანთებული საუბარია. ხო, აა, ყველა მიცის, ესე იგი, მე რა მომწონს? ყველა მიცით, თქვენი მიზანი და ეს თან ესე იგი მრავალფეროვანი მიზნები გაქვთ: ექიმი, პედაგოგი, სიმღერის, ცეკვის, პილოტი. შენ რა შემოგთავაზებ? აბა, შენი ოცნება რა არის? მე ვარ ანდრია ფუტკარაძე, 10 წლის და ჩემი ოცნება არის გავხდე მომღერალი. მაგრამ თუ არა მომღერალი, ალბათ მსახიობი. მსახიობი, ანუ ჩემი კოლეგა უნდა იყოს. ანუ სცენაზე დგომა გინდა შენ. ძალიან კარგი. ძალიან. აბა, წავედით შემდეგი. მე ვარ ალიჩელი, 11 წლის და ჩემი ოცნება გავხდე მომღერალი და პიანისტი. მომღერალი და პიანისტი, გაცხადეთ, თან დაუკროთ ან იმღერებ? დიახ. შენიერი. მე ვარ სანდრო აშოთია, 13 წლის და ჩემი ოცნებაა რომ გავხდე ან მომღერალი, მუსიკოსი ან არქიტექტორი და ჩემი მიზანი იქნება რომ გავალამაზო ქალაქი. ვაიმე რა კარგია. კარგი, აბა შემდეგი. მე ვარ გიორგი შაშუაშვილი, 11 წლის იყავთოდან და მე მინდა რომ გავხდე ინჟინერი. ესე იგი, ყველა სხვადასხვა ოცნებები აქვს, ნახეთ, სხვადასხვა პროფესიები. ძალიან კარგია, მე მათასახში არც კონდა წარმოადგენა რამინდო და გამოსულიყავ, თუმცა არც არასდროს არ იგვიან რომ ჩამოიყალიბო რა ოცნება გაქვს, მოდი ჯერ მოусვინოთ ბავშვებს, მე ვიტყვი ჩემ დაკვირვებას. მე ვარ სანდრო გურგენაძე, 12 წლის და ჩემი ოცნებაა რომ გავხდე წარმატებული მომღერალი. მომღერე, გარდა მომღერლისა კიდე რა ფეხბურთელი. აჰა. კარგი. კარგი და ახლა შევიჯერია. მე ვარ ანდრია მეშველიძე, 10 წლის და მინდა რომ გამოვიდე გემის პილოტი. გემი და შენ წამიყვან მე სამხრეთ ამერიკაში, გადასარევი. და მინდა რომ გადავცურო გემით სხვა. აი მე და ანდრეას ერთად. კი ბატონო, კოლაბორაცია უკვე შედგა, აქვე მაყურებელს უთხრეს, დღეს არის ანდრიას დაბადების დღე, ხო? შედაბადების დღე გილოცავ. ასე რომ გილოცავ ჩვენი შემოქმედებითი გუნდის სახელით და უდიდეს წარმატებას გისურვებთ და იმედია მალე წაიყვან სოფოს გემით ამერიკაში. და ასევე მინდა რომ გავხდე წარმატებული მომღერალი. კი ბატონო, სიმღერით გადავცურავთ მოკლედ ოკეანეს. გადასარევი, ბევრი წარმატება. მადლობა. მე ვარ ანასტასია ირემაძე,
ქალაქ თბილისიდან და მე მინდა გამოვიდე გულის საქმე და ცნობილი მე ვიოლინე. ვაიმე, რა გადასარამიო. რა რთული პროფესიები შეარჩია. მე მინდა რომ ყველა ხო, გულის საქმე. ასეთი პატარა ეს კიდე. ოჩა. ბაჩე. ხო, ვიფიქრე ხო ამდენი ხანი. ა მოუსმინე ყველას. ხო, მოუსმინე და დავფიქრდი და მიზანი ალბათ არის რომ გავხდე რეჟისორი. აჰა. და ოცნება არის რომ ან გემზე ან თვითფრინავზე არ აქვს მნიშვნელობა რაღაც ეგეთით, ან მატარებელის თუნდაც რაღაც თავგადასავალი გადამხდეს და შემდეგ იმ თავგადასავალზე IPS-ა დაიწეროს ჩვენ. ვაიმე, ცოტა სიამაყით ვარს ახსა. თეატრის რეჟისორად წარმოგიდგენია თუ ფილმის, თუ ზოგადად? თეატრისაც და ფილმის, ოღონდ ნუ ერთი ბაკალავრის უნივერსიტეტი. კი ბატონო, იმედია ორივე გამოგივა, მე დარწმუნებული ვარ იმ ამაში რომ გამოგივა ვაჩე. შენ მოდით ახლა ვისაუბროთ უშუალოდ რანინას. როგორ ემზადებით მეშვიდე წელი არის რანინა უკვე მიმდინარეობს ყოველ წელს განსაკუთრებული თაობა მოდის არაჩვეულებრივი ბავშვები არაჩვეულებრივი შემდგარი მუსიკოსები თქვენ ალბათ დიდი პასუხისმგებლობა არის თქვენთვის რანინაში გამოსვლა როგორ ემზადებით ამ პროექტისთვის ჩემთვის მინდა რომ აღვნიშნო რომ რაინა არის ჩემი ახდენილი ოცნება ძალიან მინდოდა რომ რაინაში მოუხვედრილიყავი რათა ამისთვის ძალიან ბევრს მუშაობდით ვოკალზე და ძალიან გამიხარდა, როდესაც გავიგე რომ რანინაში მოვხდი. რანინას ჩემთვის მოხვედრა არის ძალიან დიდი პასუხისმგებლობა იმის რომ გავხდე ცნობილი მომღერალი. ჰმმ, გასაგებია. მე მინდა რომ ყველას თქვენი ოცნებები აგიხდეთ. რა მართლა ეხა ცოტა შოკირებული ვზივარ, ისეთი საინტერესო თაობა მოდის და ხართ, რომ ყველა ოცნება მინდა რომ ყველას აგიხდეთ. ბაჩე, შენ თან გადმოვალ კითხვით. შენ როგორც გამოცდილი უკვე, დიდი ხანია თან დათუნასთან ერთად მიყავს ეს გადაცემა. როგორ შეაფასებდი ამ სეზონს? და მონაწილეებს? ჩემთვის პირადად კიდევ უფრო გამორჩეული სეზონია, რადგან წინაზე ჩემი გამოწვევა იყო, რომ უნდა მემღერა და ხალხის წინაშე წამსგარიყავი. წინა წელს იყო პირველად მოყოფილიყავი უკვე წამყვანის რანგში მაყურებელთან და ცოტა ნერვიულობაც ჰქონდა, ცოტა პასუხისმგებლობაც, რადგან პირველი გამოცდილება იყო ჩემთვის და ახლა რატომღაც თვითონ ბავშვებიც ისეთი არიან, ძალიან კომუნიკაბელური ბავშვები არიან. კი, ნამდვილად მე დავწმუნდი ამაში. აი, მთავარია რომ არ აქვს რაღაც მორიდება და აი ეს მომწონს ძალიან და ძალიან დავმეგობრდით სწორედ ამის გამო. და თან რადგან უკვე გამოცდილი ვარ, უფრო გამიმარტივდა და აღარ ნერვიულობ იმ დონეზე, ნუ არ ნერვიულობ რადგან აფუჭებს ეს საქმეს. მოგიხსენებათ ეს მოგიხსენებათ. ცნობილი ფაქტია რომ აფუჭებს ნერვიულობა საქმეს და არც ნერვიულობ, ეს ბავშვებიც მეხმარებიან, მეც მეხარები და ყველაფერი მიდის ძალიან კარგად. ახლა 23-ში სულ მალე ყველაფერს ნახავთ რომ ყველა მაგრამ ღერიან და ნუ ყველაფერი რომ კარგად მიდის. ესე იგი 23 მარტი შაბათი რანინას მეშვიდე სეზონი აიღებს სტარტს. ყველას მინდა ძალიან დიდი მადლობა გითხრათ მოსვლისთვის სტუდიაში ჩვენთან. დილაუთენია რომ დაგვდეთ პატივი და მოხვედით და თითოეულს თითოეულს გისურვებთ უდიდეს წარმატებას როგორც რანინაში ისე თითოეულ ოცნებაში რაც წეგან ჩამოთვალეთ. კი, კი, ნამდვილად. ესე იგი ზუსტად გითხარი ბაჩე, როდის იწყება რანინა? რანინა იწყება ორ დღეში, გუშინ სამი დღე იყო და სამი მაგ დამახსოვრებული, მაგრამ უკვე ორ დღეში ძალიან მალე ველოდები ერთი სული მაგ 23 მარტს შაბათს ყველა მოყურეთ პირველი ხუთეულის გამოსვლას საათი სეზონიდან 22 საათი. 22 საათი. და ყველა მოყურეთ მან გამოსვლას, ისიამოვნებთ, პირობას ვდებ. მე პირადად ვსიამოვნებ, ალბათ თქვენც ისიამოვნებთ. ჩემშობლებსაც ისიამოვნებთ, ნათესავებსაც და ესე იგი თქვენც. მე მგონი პირველი არხის მაყურებელმა უკვე მრავალი წელი აიცის, რომ რანინა პირდაპირ სიამოვნებასთან ასოცირდება. ძალიან დიდი მადლობა კიდევ ერთხელ მოსვლისთვის, ყველას წარმატებებს გისურვებ და თქვენთან ერთად ჩვენც უნდა დავამშვიდობოთ ახლა ჩვენს მაყურებელს, რადგან ჩვენი გადაცემისთვის განკუთვნილი დრო ნელ-ნელა დასასრულს მიუახლოვდა და მინდა ბედნიერი წარმატებული დღე გისურვოთ და კიდევ ერთხელ ვიტყვი უგულ შემატკივროთ საქართველოს ეროვნულ ნაკრებს დღეს, რადგან ძალიან მნიშვნელოვანი მატჩი გვაქვს, ასე რომ ვინც ვერ მოახერხებთ სტადიონზე მისვლას, საქართველოს პირველ არხზე ელოდებათ.
მოკლემეტრები. კი ბატონო. საქართველოს პირველ არხზე გელოდებათ პირდაპირი ტრანსლაცია. სოფო გორელაშვილი, სანდრო რაჩკოვსკი მუშაობდით თქვენთვის. კარგად ბრძანდებოდეთ. დროებით.